საქართველოს პრეზიდენტი აჯერის მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად ბათუმში მოულოდნელად ბერიძების ოჯახს ეწვია და ლეიკემიით დაავადებული 11 წლის გიორგი ბერიძე მოინახულა. მიხელ სააკაშვილი დაინტერესდა თუ რატომ მოიხსნა სოციალურად დაუცველ ოჯახს ბოლო 1 წლის განმავლობაში შესაბამისი სტატუსით და შეუჩერდა დახმარებები. პრეზიდენტის მითითებით სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის სარეიტინგო ქულების მიღების კრიტერიუმი გადაიხადა. Italiurat itchvada saubari Gheorghe Berizem Italia și opinisatii stau la atitlis mozardi calac Verona și ertitlis gan maulobași rtuli da avadebit. Aplasti uri anemii istam curnal lotim opeboda. Italiuri stau la Italia și scola și țelie tăin scola. Mero davar tauret este acesta helmoțela. Berize Gheorghe, senia, mitres. Rande într-o stau la Italiuri. Sulist minis, Herevan Mujeridis, transplantația, nu, Catanegua. Este așa, am afecta, Tbilisida, Ikna Gadapaneli, Italia și Verona și Ikna Geta, operația. Tabrunda, ca sulitlis, octombrie sfârșit, este Ikoica, etic. Italia și operații zgag etebam de Berize episod, ochi socialul da uțuelit status, sarge blob da de tahmare, paiez leu da bolo ertit elia ke ochi stare itingo kula ormuz de etia tasiden, samuz da kuta tasam de kai zarda da amiskamu tahmare bașe utla. Berize episod romlub za tamet abziare na eri materialul reșie musavali argaci niet ca smulod nilat, sa cartulos biruelit piriez via Michel Sa, Aruli Patara Gheorghis, acele sauropi samuz domare sunt de regioni socialul imom sa hurabis, sa agentus franzuanel tanerta testumra. Prezidentul de talura da interesa imize za vitriz gamu de socialul. Dacmareba moresna mici cantitate de scăzut susamarto vitare băsici spaudja care bismarag moșnele tăcirașe pase bici upromocnili sistemi schimna. Am evoluat socialul să agentos cantuane să se mai interese pentru criteriul meu. Dar puteți să vedeți că harta chorobt, chut miho. Să știi că nu vei rănaș. Rob de chenica. Este cel care. Eu chiar cred că am evoluat bine. Ochi. Cam. Ce gândești de? Cum te-ai dat uite să te uiți la gândul? Ești, eu urmăresc am cântat de bucurie pentru tine, ești cântat de bai cu concretul, am ce mi-a urmărit demisia. Mihail Beridista, cântăm patis, am culeb cu unde ați urmărit, urmărit cu tine ați urmărit. Cuja țară ne-a băsit măsurile, nu că ciucul este, dar este altă temă, magram. Iar concretul este situația. Roța spăuși romelici, cu nalul de Italia și de cu nalul de Lupasot, sulistinii care ne-au dat în locul de bătă, bolul este cel care, este că tazgovi de namoi este moxnes, tazgova conda, ho, rovași roța, este tul diagnozit, cu Italia și tasuri, și cu oerticele, dar ți-i spun vinnița, roța. Trebuie să ne salvăm și mai salvăm. Titoșe trebuie să ne salvăm. Bine, ce adesea dragi, că da, girăves, am pulit ca istorie, că argi halti, am mâncat o vreme supă scurtă, că tu istorie, că da, tu le operația.
აი ამ დროს ჩვენი სოციალური სააგენტო სამჯერ მოდის და ხსნის უბრალოდ ქულები აყავს ისე რომ სოციალურ დაცვიდან სოციალურ დახმარებიდან მოხსენ და აი ეს რა კრიტერიუმებით ვსაგებლოთ ეს მაინტერესებს ეს ეს უძახი არის მარტო ეს საქართველოში ყოველ ეს პრობლემა და რა კრიტერიუმი რა რა ინსტრუქციებს იღებთ ესეც რომ ესეც რაღაც კეთება ეგ მაინტერესებს და მიხეილ არის სხვადასხვა შემთხვევები, ესე ჩამოდის ცენტრალიზებული სიები და ხდება ოჯახების გადამოწმება. შეიძლება ეს ეჭვიში აქვს სიებს ცენტრალიზებული. დასაქმებულები შეიძლება იყოს საზღვრის კვეთა, როდესაც ხშირად გადიან საზღვარზე. საზღვარზე იყავით ბოლოხანებსა? შაშას იყო ბავშვი, ეს ჩავიდა ჩამოვიდა. 300 ლარი ვერ ჩამოვიდა. შაშას. სადა? თურქეთში ჩავიდა ჩამოვიდა. ხო, თურქეთში ახლა და თურქეთში კიდე გადასულა ხო, ახლა ჩავიდა თურქეთში, გაიფსალეში. ჩაის საკრებად წავიდნენ, უძმე შრომა, ხო ეგ. და ეს გადასულა, წავწება, თურქეთში მზავწები განსადმო, ბავშვი ჩამოვიდა და როგორც წესი კანონი, ცხოვრდი ჩოდეთ და შევსო კამპისა, ხო? ეგრაც. მეორე ჯერ მოვიდა. ე ბატონო, წეწვიყო. მესამე ჯერ მოვიდა. ეს რა ვიცი რა არის. და მესამე ჯერ მოვიდა, მომოეხსნათ. მესამე ჯერ მოვიდა, დახმარება მიწეს, დახმარება ზიწევ თუ რა დახმარება, საღმოს ვასაც. დიახ. გადახმარებოდა და დახმარებოდა და დახმარებას შევო რომ ბავშვი სიაში არ შეტანებდით. გადახმარება მე არის. ა სიდან მოიღეს ბავშვი? არა შეტანებდი. მე წერო ვთხოვდ ბავშვი ჩამოვიდა. და ეს ბავშვი რატო არ მოვიდა სიაში? ხო, იყო სამკურნალო იყო დასული, 300 და ხე როგორ არის სამთვით როცა დადის ოჯახი. ბევრი ის ავტომატურად უნდა ამოვიდეს. ხომ არის ისე რომ ძალიან უსამართლო სისტემაა, იმიტომ რომ ხელაზრ ვლაპარაკობთ, ხო? მაგის გარკვეულობებს ხო? არის დასული, სასერიოზო ხო არის დასული. არის დასული ერთი წელი ძივე დიაგნოზით იქ კანკულებადია დაბადება. დავიდა იქ კარგი ხალხი აღმოჩენილი, უფასოდ გაუკეთეს ყველაფერი, ოჯახმა დააგირაო ბინა რომ გაეშვათ. და აი პირობებს ჩვენ მოვდივართ და იმის მაგალითად რომ არ ვეხმარებით ოჯახს და ამაში კიდევ დავეხმარეთ რომ ბავშვი გზამაის მიეცა, კარგია ეს თქვენი პრაქტიკაზე თქვენ მე ამაში არ დადასტურებდით ამას. მაგრამ რაღაცა დირექტივა მოდის ცენტრალურ სამინისტროსთან რომელიც ასეთ ოჯახებს იღებს საერთო სოციალურ დაუცველობისგან. რაცა წარმოუდგენელი რაღაცა, იმიტომ რომ ხა სხვა თუ არაფერი, აი ესეთ დავადება საშუალო შეძლებს ოჯახსაც რო აქვს სახში, ანადგურებს ეკონომიკას. იმიტომ რომ ვიცით რომ ასე და ახლა ბავშვის გულში ყველა ყოველს გააკეთებს ხო? აქი და ოჯახი უკვე სოციალურად დაუცველი იყო. ამის შემდეგ ბავშვი ავად გახდა. გავიდა და ამის შემდეგ ამოიღეთ დახმარებიდან. იმ საფუძველზე ბავშვი წავსული. პროგრამაცია ბანკში ხომ იმის ამოდის ოჯახი და ფულა ავტომატურად კიდეზე მოთმინდა. ხო და ხო და ეს ძალიან არასწორმოწყობილი პრობლემაა. ეს ნიშნავს რომ ვიღაცა ის ჯინოლიქს თბილისში და წარმოადგენა არა ხას აკეთებს. ჩვენი თანხები არის ძალიან შეზღუდული, მოდი თქვა ასე. და რა თქმა უნდა, ბევრად მეტი მინდა დავეხმაროთ და ბევრად ნაკლებს შეხმარებით, მაგრამ ესეც უნდა სწორად განაწილოს. მე არ მინდა შეიქმნა სიტუაცია, რომ ვიღაცებს ვთქვათ, პატრონი მიყავდეს და იმათ აღმოჩნდა, მე აღმოჩნდება, რომ ზედმეტად ბევრი ხალხია და მე ექნება მოვა დირექტივა, რომ მოდი ახლა ამოყარეთ და ვის მიადგენია ყველაზე უპატრონებს ამოსახლავთ. აი ეს არის რისიც მეშინია. რომ რეალურად ხდება ეს სისტემა. ამიტომ აქ ნუ სამინისტროსთან ძალიან სერიოზულად სამუშაო, მე თქვენს გთხოვთ ყველას, რომ ადგილზე თქვენი რეკომენდაციები მოგცეთ და მოგცეთ რეკომენდაციები ასე იქ რა უნდა შევცვალოთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ამ ხალხთან ურთიერთობაში, ხო? თქვენ ხომ ყოველდღე დადიხართ ამ ოჯახებში. ამიტომ თქვენ უნდა გააკეთოთ ის, რომ ასეთ ოჯახები არ დაგჭირდეს უსამართლოდ ამ შემთხვევაში. ჩემი თვალით ხედავ უსამართლობა, ხარ უნდა მათი თეორია ხარ ორჯერ ორი ოთხია, რომ აი ესეთი ოჯახი აღმოჩნდა ჩვენი მხრიდან, უბრალოდ არამხოლოდ დაუცველი, არამედ პირდაპირ ვთქვა დამცირებული და შეურაცხყოფილი. ხა სხვა ამას არაფერი არ ქვია აქ რაც მოხდა. და სოციალური დახმარება რაც არის ჩვენ შეზღუდული რესურსი, ჩვენ არა ნავთობის და გაზის ქვეყანა, გვაქვს ის ფული რაც გვაქვს, გადასახადებიდან რომ მოდის, მაგრამ სამართლიანად უნდა განაწილოს. ყველა დიდგან ცუდი რამე იქნება უსამართლოდ ამის გაკეთება. ამიტომ მე თუ ლევანთანაც მინდა თხოვოთ ადგილებიდან ეს ყველა ეს რეკომენდაციები დავწეროთ. შეკრულეს ავხალით სისტემა, უფრო მოკრილი, ადგილზე უფრო მოკრილი და ბევრად მეტი გადაწყვეტილების უნდათ ადგილზე და არა ის რომ მოდი ახლა სიამოვნებით ამის მიხედვით, მოდი მექანიკურად მოვჭრათ. ეს არის ეს პრობლემა ძალიან დიდი. ხა. გაგიგეთ. გასწავლეთ იტალიური. დიპლომი აქვს საფრანგული იტალიური. მაგარი. ესე იგი, ეგრეთ წერილი სას ერთდროულად ეს რაღაც სასარგებლო ის შეიძლება რომ ენა ისწავლო. ეს დაწყვეტილი მას კერდა, მაგრამ ჩვენ ვიმუშავოთ იმაზე, რომ ესეთ ოჯახებს ძალიან გულისხმიერად და გულისხმიერად მოაკიდოთ ყველა ერთ.
Că ești aici, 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 ești Soția urată uțelii ojahevi dachmare pismizit, Berizie ebis ojahevi popna, Sakartvelos prezident, ახალი inițiativa, Gashgera, Mihail Saak, Ashuma, Civizan, Trisponze, Electroenergiei, Harjuis, Oțios dati procentit, Sârtizgamum, Taurobac, Enerkova ucerebistis, Biugetidan, Sanhebis, Gamu, Opa, Daavala. Cât cum vedeam de schatat? Aiha, ce tuași? Vitiat, opt. Ahlaz, șeșa, na, șeșa, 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 Deci, rua, schra, ati, toamna, tot metan, da, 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 Echa tavolobas mi-a dat oală, a dat sașule, mopchico, tavipo, a dat sașule energetice, a dat sașule, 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 a საერთო ბიუჯეტიდან უნდა რაღაც საშუალო მონახოთ რომ ენერგეტიკული ვაუჩერ დავარიგოთ სასწრაფოდ ყველგან რომ ის მაინც რაც არის აი და რაც ბუნებრივად გამოიწვია მე ფიქრობ სადღაც 20-30% არის ალბათ და მინიმუმ დენის მოხმარებ ზოგან მეტიც აუ ლაზღაუროთ ბიუჯეტიდან რაღაც 20 მაინც ჩავწოთ ოჯახებს ხელი აი მე მგონი ეს პროგრამა იმუშავებს ალბათ ხო რომ ხან განცხრი ზამთარი ხერ შევწოთ Aset adamianev, socialul adcativul adamianev, s-a mai udgat cu el, ce nu am rău programa gos, am baton patara Gheorghi Berici, spabua, noiembrie, socialul și măgua, măgua, tagan schadebit, tauroba, smirna, tagan schadebit, imisat visru, tavișul și șuiț, ci de gagatebul operației și de ci de vodă sa controlul țasula, cala cu erona și Italia și, mă uita în acolo la documentația, gzis, harci, tac, Gheorghi de Campolea, Damian Istanca, ce-l dava pinațet, aceare spaurobi sa rezervă pontidan. Atunci, Leon Sahore, vid ca moi cu certmetieta sama samocilari, რომელმაც დაფარა მთლიანი ხარჯები. საქართველოს პირველ პირამდე ერთი კვირით ადრე ბერიძეების ოჯახს პირველი ლედი ეწვია. სამჯავრულოსმა პატარა გიორგის, რომლის ოცნებაცა აგახდეს პოლიციელი საჩუქრა დისტანციური მართვის სათამაშო მანქანა აჯუკა. საჩუქრის საკითხის მოსაზრება პირველი ლედის დღეს მადლობა კიდევ ერთხელ გადაუხადა.